1981 წელს, როცა ევროპა მხოლოდ გრანდებს ეკუთვნოდა, ერთი ქართული გუნდი გამოჩნდა, რომელმაც ყველა გააოცა. ეს არის დინამოს რეალური ამბავი ზღაპრის ელემენტებით, როცა ერთმა პატარა უცნობმა ქალაქმა ევროპული ფეხბურთი თავზე დაიმხო. მაშინ საბჭოთა კავშირი ჯერ კიდევ მტკიცედ იდგა და უეფა-ს თასების მფლობელთა თასი 21-ად თამაშდებოდა. ნო და რახალკაცის გამორჩეული ჯარისკაცები, როგორებიც იყვნენ ყიფიანი, დარასელია, გუცაევი, ჩივაძე, შენგელია, ისეთ ფეხბურთს თამაშობდნენ, რომ დიდ გუნდებს შანსს არ უტოვებდნენ. ტურნირის მეთერთმეტე ფინალში დამარცხებული ბერძნული კასტორია, მერვედფინალში კი დაძლეული უოტერფორდი. მეოთხედფინალში დინამო თბილისი ლონდონში ჩადის და მასპინძელ ვესტ ჰემს 1-4-ს ანადგურებს. ნახევარფინალში დაშლილი ნოტერდამის ფეინოორდი და ფინალი, რომელიც არასდროს დაგვავიწყდება. გერმანიაში გერმანულ კარლ ცაისთან ერთბურთიანი ჩამორჩენის მიუხედავად, ვლადიმერ გუცაევის გამათანაბრებელი და ვიტალი დარასელიას ზღაპრული გოლი დინამო თბილისს თავზე გვირგვინს ადებს. დაწერე კომენტარებში 1981 და გაუზიარე ეს ვიდეო ყველას, რომ ეს დღე არავის დაავიწყ.